იუსტიციის სამინისტრო ახალი მთავრობის დაპირების თანახმად აგრძელებს საარჩევნო სიის დაზუსტებას და მის ფორმირებას. მე მინდა მოუწოდო დღეს ყველა რეგისტრაციიდან მოხსნილ ადამიანს, რომელთა ოდენობაც სავარაუდოდ 90,000-ის გარშემო ტრიალებს, დღეიდანვე მიმართონ სერვისების განვითარების სააგენტოს ვებგვერდს, იუსტიციის სახლის ვებგვერდს და შეამოწმონ თავიანთი თავი, ხომ არ აქვთ მათ სტატუსი რეგისტრაციიდან მოხსნილისა, ჩვენ მათზე გავცემთ ახალ პირადობის მოწმობას, უფასოდ და უფრო მეტიც. ისინი გათავისუფლებული იქნებიან იმ ჯარიმისგან, რომელიც რეგისტრაციის წესის დარღვევისთვის მოქალაქეს როგორც წესი ეკისრება.